აკვჩა ძალიან ნიჭიერი ადამიანი შემოგვიერთა სტუდიაში დღეს იოჰან სებასტიან ბახის დაბადების დღეა, თავიდან იყო ბახი. რა თქმა უნდა, ბახამდე იყვნენ კომპოზიტორები, მაგრამ რომ არა ბახი, არაფერი არ იქნებოდა. ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა და მისი დამსახურება ასევე ძალიან დიდი ბახის ნაწარმოები. მენდელსონის დამსახურება აუდიდესი, მივიწყებული კომპოზიციები მან იპოვა და გააცოცხლა, ასე ვთქვათ. შემოგვიერთა საბა წაქაძე. საბა, მოგესალმებით. მოგესალმებით. საბა, რატომ გიტარით? ბავშვობიდან მომწონდა კლასიკური მუსიკა და ატომას გიტარამ გამიტაცა. გიტარა შეგვისრულებ, გვითხარი და შემოგვთავაზე. იოჰან სებასტიან ბახის პირველი სუიტიდან პრელუდიას. ჩელოს ნაწარმოები, რომელიც არის გიტარაზე გამოყენებული. რომელიც ტრანსკრიფცია გიტარაზე. 13 წლის არის, ხო? 13 წლის, გისმენთ? და აუცილებლად. შემდეგ უკვე მომავალში აპირებ კონსერვატორიაში ჩაბარებას, ხო? და უკვე პროფესია შენ. მე მის შესრულებული ნომრები მინდა ვიხილო პატარების დიდ შოუში. აუცილებლად. წარმატებები საბა. ძალიან დიდი მადლობა.